როგორც მომღერალს მომღერალის შესახებ ნამდვილად ვიცოდი და ძალიან პატივს ვცემ, მაგრამ ამ სპექტაკლმა უფრო მეტად დამანახა ცხოვრებისეულად და ხასიათი იყო გადმოცემული ფანტასტიკურად ნამდვილად. აი ესე დახატო მომღერალი ჩემი აზრით წარმოუდგენელია, ესე გადმოიტანო და ესე ითამაშო, ამას ძალიან დიდი ძალის ხმევა, ძალიან დიდი ნიჭი ჭირდება და ნამდვილად შეძლო ბათუმის თეატრმა გაცოცხლება ამ ადამიანის. მადლობა მინდა გადაუხადო ამ ემოციებისთვის, იმ შეგრძნებებისთვის, რაც ნახე და რაც მივიღე ამ სპექტაკლის შემდეგ.